ახვალიდან შეზღუდვები მოიხსნება უკვე ყველა აგრარულ ბაზარს, თუმცა მთავარი საკითხი ამ შემთხვევაში რეკომენდაციების ზედმიწევნით დაცვა იქნება. ასევე სავაჭრო ობიექტის შესასრულში მობილიზებული იქნება პერსონალი, რომელიც ბაზრის ტერიტორიაზე შემავალი ავტომობილების დეზინფექციას და მომხმარებლის დამცავი საშუალებებით აღჭურვას უზრუნველყოფს. სავალდებულო გახდება სოციალური დისტანციის დაცვაც. სურსათის ეროვნული სააგენტოს ინსპექტორებმა ბაზრების ადმინისტრაციებსა და მოვაჭრებს შესაბამისი რეკომენდაციები უკვე გააცნეს. ჩვენ ამ ეტაპზე ფაქტიურად ადმინისტრაციასთან, ბაზრის ადმინისტრაციასთან ერთად ვახორციელებთ, ესე ვთქვათ, მენეჯმენტს ერთგვარად ერთობლივად და ვეხმარებით იმ რეგულაციების და წესების დაცვის მიმართულებით.